2025 წელს გასულ წელთან შედარებით დანაშაულის გახსნის მაჩვენებლები გაუმჯობესებულია. სტატისტიკურ მონაცემებს შინაგან საქმეთა სამინისტრო აქვეყნებს. როგორც ირკვევა, წინა წელთან შედარებით გაზრდილია დანაშაულის მაჩვენებელიც, რასაც უწყებაში რამდენიმე ფაქტორით ხსნიან. მათ შორის სახელდება გააქტიურებული ბრძოლა ორგანიზებული და ნარკოდანაშაულის წინააღმდეგ და გამკაცრებული საიმიგრაციო პოლიტიკა. კლება ფიქსირდება სიცოცხლის და ჯანმრთელობის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულების მიმართულებით. შინაგან საქმეთა სამინისტროში მიმდინარე წლის პრიორიტეტებზეც საუბრეს. ნარკოტიკების რეალიზაციის, უკანონო მიგრაციისა და ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლა 2026 წელსაც აქტიურად გაგრძელდება. 2025 წლის განმავლობაში საქართველოში 55,000-მდე დანაშაული დაფიქსირდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით რეგისტრირებული დანაშაულის რაოდენობა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით გაზრდილია. სტატისტიკის მიხედვით ასევე გაზრდილია დანაშაულის გახსნის მაჩვენებელი, რომელიც 70%-ს შეადგენს. 2025 წელს დარეგისტრირდა დანაშაულის 54,134 ფაქტი. 2024 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით გაზრდილია 4,158 ფაქტით. დანაშაულებრივი მაჩვენებლის ზრდა შინაგან საქმეთა სამინისტროში სამართალდამრღვევი პირების წინააღმდეგ პოლიციის აქტიურ მოქმედებას უკავშირებენ. ალექსანდრე დარახველძის განმარტებით, მაჩვენებლის ზრდა ფიქსირდება ნარკოტიკული და ორგანიზებული დანაშაულის მიმართულებით. უწყებაში ამბობენ, რომ გასულ წელს შეინიშნებოდა კლების ტენდენცია სიცოცხლისა და ჯანმრთელობის წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულებში. გახსნილი დანაშაულის მაჩვენებელში მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს ნარკოდანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლას. უნდა აღინიშნოს, რომ გასულ წელთან შედარებით 87%-ით არის გაზრდილი ნარკოდანაშაულის გამოვლენის მაჩვენებელი. 7,200-მდე პირი მიეცა ნარკოტიკული დანაშაულისთვის სისხლისამართლებრივ პასუხისმგებაში, საიდანაც 2,300-მდე პირი იყო ნარკოტიკების გავრცელებაში ჩართული. უნდა აღინიშნოს, რომ მნიშვნელოვანი დადაფიქსირდა ისეთი ტიპის დანაშაულის გამოვლენის კუთხით, როგორც არის მაგალითად ორგანიზებული დანაშაული, ასევე შემცირებულია ბინიდან ქურდობის, ყაჩაღობის და სხვა ძალადობრივი დანაშაულის მაჩვენებელი. 2025 წელს მიგრაციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა ქვეყანა 1311 უცხოეთის მოქალაქეს დაატოვებინეს. გავრცელებული სტატისტიკის მიხედვით აღნიშნული რიცხვები 2019-2024 წლის განმავლობაში გაძევებული უცხოელების ჯამურ რაოდენობას მნიშვნელოვნად აღემატება. დეპარტამენტში აცხადებენ, რომ წელსაც მთავარ პრიორიტეტად უკანონო მიგრაციის წინააღმდეგ ბრძოლა და მიგრაციული ნაკადების ეფექტური მართვა რჩება. 2025 წელს ქვეყნიდან გაძევებული იქნა 1311 უცხო ქვეყნის მოქალაქე, რაც დაახლოებით 260%-ით აღემატება 2024 წლის მაჩვენებელს. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ 2025 წელს ქვეყნიდან გაძევებულ უცხო ქვეყნის მოქალაქეთა რაოდენობა მნიშვნელოვნად აღემატება 2019-2024 წლებში ქვეყნიდან გაძევებულ უცხოელთა ჯამურ მაჩვენებელს და წარმოადგენს დაახლოებით 38%-იან ზრდას გასულ 6 წელთან შედარებით. აღნიშნული სტატისტიკა მიგრაციის დეპარტამენტში განხორციელებული სისტემური რეფორმების პირდაპირ შედეგია. შინაგან საქმეთა სამინისტრო საგზაო უსაფრთხოების მიმართულებითაც ავრცელებს სტატისტიკას. 2025 წლის მაჩვენებლით საქართველოში 2 მილიონზე მეტი ავტომობილია რეგისტრირებული. გასული წლის ანალოგიურად 2026 წლის ერთ-ერთ მთავარ მიზნად საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების გაუმჯობესება სახელდება. აღსანიშნავი არის, რომ 2025 წელს კიდევ უფრო განვითარდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ვიდეო სამეთვალყურეო სისტემა და დღეის მდგომარეობით სისტემაში ჩართული არის 9000 სხვადასხვა ტიპის ვიდეო კამერა. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ გასულ წელს ქვეყნის მასშტაბით საგზაო უსაფრთხოების განმტკიცების მიზნით მოეწყო დამატებით 658 საშუალო სიჩქარის კონტროლის სექცია და დღეის მდგომარეობით უკვე ქვეყნის მასშტაბით კონტროლდება 2327 კილომეტრის საავტომობილო გზა. შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ დანაშაულთან ბრძოლას აქტიურად აგრძელებენ. უწყების განმარტებით მიმდინარე წელს ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებად კვლავ ნარკოტიკული და ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ ღონისძიებების გატარება რჩება.